ერთ-ერთი წამყვანი ანსამბლი ჩვენს რესპუბლიკაში არის ბატონი გელოდის ხელმძღვანელობით. იცით, აი რამაც მე თვალს ვადევნებ, აგე რამოდენიმე ათეული წელია. დაიწყო ბატონმა გელოდიმ როგორც რიგითმა მოცეკვავემ. შემდეგ გააგრძელა მისი მოღვაწეობა პროფესიულ სცენაზე. შემდეგ საფუძველი ჩაუყარა მცირე ჯგუფიან ქორეოგრაფიულ ანსამბლს. მცირე ჯგუფი. შემდეგ ეს თანდათან გაიზარდა და ეხლა ყველანი თვალს ვადევნებთ, რომ აი წელიწადში რამდენჯერმე ეს ანსამბლი მოგზაურობს საზღვარგარეთ. რამდენჯერმე რო არ იყო ეს ანსამბლი ძლიერია რა, ჩვეულებრივი ამბავია, არც შესაბამისი ორგანოები გაუშვებს საზღვარგარეთ, ჯერ ერთი რომ არ იყოს დონე მაღალი და არც საზღვარგარეთ იმიგიღებს. სხვადასხვაშორის ჩემო ომარ ალბათ აქცევ ყურადღებას, რომ მუსიკალური გაფორმება მას აი მას მინდა ყურადღება მივაქციოთ. ყოველთვის ჩემი გულისწყვეტა იყო ამ ხრივ, იმიტომ რომ ჯერ საშუალება არ იყო, რომ ესეთი მუსიკალური თანხლება ქონებოდა ქართულ ქორეოგრაფიას. ქართულ ქორეოგრაფიას ჩემის აზრით ძალიან ღარიბია მუსიკალური თანხლება. ღარიბი არის ძალიან და აი ბატონმა გელოდიმ აი ეს მოახერხა როგორმე დიდი წვალებით, გასაკვირვლა დიდი ჯაფით და დიდი წვალებით. ხო, ძალიან. და ეს ისე ავსებს ამას, რომ აი ესე წარმომიდგენელია ქართული ცეკვა, აი ესეთი მუსიკალური თანხლები. ეხლა მე მეტეხზე ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ერთმანეთს შევხვდით ამერიკის შეერთებულ შტატებში, როცა რუსთავის ანსამბლი გასტროლებზე იმყოფებოდა და სამწუხაროდ ვერ ვნახე კონცერტი. ვერ დავესწარი, მაგრამ დიდი წარმატებებით გამოდიოდნენ, საოცარი წარმატება ჰქონდათ და ეს იყო ძალიან დიდად სასიამოვნო. მე ამ ანსამბლს ვიცნობ დაარსების დღიდან. ძალიან კარგად ვიცნობთ ამ ანსამბლის ხელმძღვანელს ბატონ გელოდი ფოცხიშვილს, რომელიც ყოველთვის იყო ძალიან კარგი მოცეკვავე ქართული ხალხური ცეკვის და შემდეგში, როდესაც ჩამოაყალიბა ეს ანსამბლი, ეგ მოცეკვავეც იყო და ქორეოგრაფის და ხელმძღვანელი ამ ანსამბლის. ამ ანსამბლს ამ 15 წლის მანძილზე ძალიან საინტერესო შემოქმედებითი გზა გავლო. ჩუღურეთის რაიონში არის ეკლესია, მე არ მახსოვს ამ ეკლესიის სახელი, რომელიც ადრე იყო გადაკეთებული საკონცერტო დარბაზად, ინტურისტის საკონცერტო დარბაზად, ძალიან სიმპათიურად იყო ყველაფერი კარგად გაკეთებული და ესე იგი ემსახურებოდა უცხოელ ტურისტებს. ყოველ დღე 2-3 კონცერტი ჰქონდა ამ ანსამბლს უცხოელებისთვის. მე რამდენჯერმე დავესწარი, ძალიან დიდი მოწყობა ჰქონდა, ძალიან, იმიტომ რომ ესე იგი მე ვიტყვი, რომ გელოდი ფოცხი რაღაც თავისი გზა ნახა ქართულ ქორეოგრაფიაში, ეგ ბრმად არ იღებს რაღაც დადგმებს და თავის ანსამბლში აკეთებს თავის ხელწერა აქვს და თავის საკუთარი ცეკვები აქვს, არ ბაძავს არავის. ნუ ანსამბლმა ძალიან კაი შემოქმედი გზა გავლო, როგორც თქვი, ბევრ ქვეყანაში, სალვაგარეთის ბევრ ქვეყანაში ჰქონდა გასტროლები. მე პრესის საშუალებით, რომელიც მას ჩამოხონდა, გავესწანით და ვიცი, რომ ყველგან ძალიან კარგი წარმატება ჰქონდა და მე მგონი მე უსურებ მაგ ანსამბლს, მეტეხს, მის ხელმძღვანელს ბატონი გელოდი მომავალ კიდე დიდ შემოქმედებით წარმატებებს საქართველოს აი ეროვნული ხელოვნების განვითარებაში და კიდე უფრო ამაღლებაში. Altyazı დღეს ამ სცენაზე გაიმართება ანსამბლ მეტეხის პრეზენტაცია. Საქმე ის გახლავთ, რომ ანსამბლს შეუსრულდა დაარსებიდან 15 წელი. Ამ ხნის მანძილზე მისი შემოქმედების მოყვარულებს ალბათ გაქვთ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ანსამბლმა არაერთხელ შესანიშნავად წარმოადგინა თავისი თავი არა მარტო მის სამშობლოში, არამედ მის საზღვრებს გარეთაც. Ძალიან ბევრ ქვეყანაში, რომლის მაყურებლები ანსამბლ მეტეხს ყოველთვის დიდი სიამოვნებით უკრავდნენ ტაშს. Ანსამბლი შეიქმნა 1978 წელს მაშინდელი სახელმწიფო ფილარმონიის დირექტორის ძალზე ღვაწლმოსილი პიროვნების ბატონ გუგული ყიფიანის ხელმძღვანელობით, მაშინ იგი სულ 4 კაცისაგან შედგებოდა. Დღეს კი ანსამბლის ფარგლები გაზრდილია თქვენ თავად დარწმუნდებით, როდესაც ნახავთ მათ მრავალფეროვან რეპერტუარს და იმ შესანიშნავ შემადგენლობას, რომლითაც მეტეხი წარსდგება დღეს თქვენს წინაშე. Სხვადასხვა დროს ანსამბლს ჰქონდა გასტროლები, როგორც უკვე მოგახსენეთ, მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში და ყველგან ღირსეულად წარმოადგენდა ქართულ ქორეოგრაფიულ ხელოვნებას. Ყველაზე ნიშანდობლივი წარმატების დასაწყისი გახდა 1985 წელი, როდესაც ანსამბლი მიწვეული იყო მოსკოვში სტუდენტთა საერთაშორისო ფესტივალზე. Ამ წარმატებას მოყვა მათი მიწვევა ინდოეთში გამართულ კულტურის დღეებზე. Შემდეგ იყო 1990 წელი სამთვიანი წარმატებული გასტროლები ამერიკის შეერთებულ შტატებში, მოგვიანებით ავსტრია და 1992 წელს ანსამბლმა კიდევ ერთხელ ასახელა ჩვენი ქვეყანა ეგვიპტეში, კაიროში გამართული გასტროლებით. მე მინდა რამოდენიმე აზრი მოგაწოდოთ იმ პრესიდან, რომელიც ეგვიპტეში ჰქონდა ანსამბლს. კაიროს პრესა აღნიშნავდა, რომ ისინი მომსწრე გახდნენ უნიკალური მოვლენის, შესანიშნავი ხელოვნების და გარდა ამისა ხაზგასმით აღნიშნავდნენ იმასაც, რომ მოხდა უპრეცედენტო შემთხვევა. ანსამბლი კაიროს საოპერო თეატრის სცენაზე დღეში 2 კონცერტს აძლევდა, რაც ეგვიპტელებისთვის ალბათ ძალიან სენსაციური და საინტერესო იყო. მოგეხსენებათ, რომ ანსამბლის წევრებს ერთი კონცერტის დროსაც ძალიან დიდი ფიზიკური დატვირთვა აქვთ. Ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ის ახალგაზრდა კოლექტივი, რომელიც დღეს წარსდგება თქვენს წინაშე, ძალიან ბევრჯერ კიდევ იტყვის თავის ხმამაღალ სიტყვას. მინდა ორი-ოდე სიტყვა გითხრათ ანსამბლის ხელმძღვანელის ბატონ გელოდი ფოცხიშვილის შესახებ, რომელმაც ფაქტიურად აზიარა ანსამბლი ქართულ ქორეოგრაფიულ ხელოვნებას და რომლის დიდი ორგანიზატორული ნიჭის წყალობით შედგა თქვენი და ჩვენი დღევანდელი შეხვედრა ამ ანსამბლთან. ბატონი გელოდი 1964 წლიდან ჯერ კიდევ სრულიად ახალგაზრდა 17 წლის ყველაზე ახალგაზრდა სოლისტი გახდათ მაშინ ფილარმონიასთან არსებული ანსამბლისა დოლური, რომელსაც სხვადასხვა დროს სხვადასხვა ცნობილი ქორეოგრაფები ხელმძღვანელობდნენ და ამ ქორეოგრაფთა შორის ბატონ გელოდის პედაგოგები იყვნენ ყველასათვის კარგად ცნობილი ადამიანები, ათგანსვენებული ჯანო ბაგრატიონი. მოგვიანებით ბატონი გელოდი ფოცხიშვილი გახდა სოლისტი ისეთი ცნობილი ანსამბლებისა, როგორიც იყო ორერა, დიელო, ციცინათელა. იყო არაერთი ძალიან საინტერესო შეხვედრა, საინტერესო გასტროლი. შემდეგ იგი სათავეში ჩაუდგა ანსამბლს, რომელიც დღეს წარსდგება თქვენს წინაშე. მე არ მინდა თავი შეგაწყინო ჩემი შესავალი სიტყვით, მაგრამ ერთი რამ ალბათ დღეს აუცილებლად უნდა აღინიშნოს. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, ქართველები ხშირად ვამბობთ, რომ ჩვენ თუ კი რაიმე გადაგვარჩეს ნებისმიერ გაჭირვებას, ეს არის ჩვენი კულტურა და ხელოვნება და უპირველესად ჩვენი ხალხური სიმღერა და ცეკვა. მაგრამ აქვე ჩნდება საფრთხე იმისა, რომ ძალიან ბევრმა ჩვენზე დიდმა და ჩვენზე მაღალგანვითარებულმა ერმა ვერ შეინარჩუნა თავისი ფოლკლორი და ძალიან ხშირად ცეკვაც და ხალხური სიმღერაც კონსერვაციას განიცდის ხოლმე და მხოლოდ სამუზეუმო ექსპონატად წარმოგვიდგება. სწორედ ამიტომ დღევანდელი ჩვენი შეხვედრა, დღეს ის მრავალფეროვანი კონცერტი, რომელიც გაიმართება ამ სცენაზე, მე ვფიქრობ, არის ნამდვილად იმის დადასტურება, რომ ჩვენ კიდევ ძალიან დიდხანს ვცემთ პატივს ჩვენს ხელოვნებას. მე დიდ მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისათვის. ახლა ორი-ოდე სიტყვით მინდა მიმართო ინგლისურ ენაზე საელჩო კორპუსების წარმომადგენლებს, რომლებიც დღეს ამ დარბაზში იმყოფებიან. Our dear friends, our dear guests, let me allow the Georgian folk dance ensemble Metekhi და სცენა დაუთმო ქორეოგრაფიულ ანსამბლ მეტეხს.